Shirado er nakhawaset tsimsakhes Toalebshi gretsno barmos chansulats Tuitse mesaplawets mukudaria titkos Gaus qela peris sazarel sunats Khshirad shechueva gontsiobis xteba mises Gavesaubrot mesaplawets da daurtsmundet rom rasats unzert es araris nanduli sakhe Сам саде басем утро садине без шенного баро Чентус Стоишь с твоим трудом цел сахла Цикудили симец Оцене веб слот свеб Саплау им кудрыш туэс хопилам холод Уцовэн кудрэв тэн раундат цоц хлебс Ай шехеде там тау искалас Титкос да сурс цоц хлебтан игос Не давили сим хреби адареб дамас Георгис თავისკალა მეფის მასხარის საბრალო იორიკ შენ ახლა ძალგიც ხედავდე თვითონ ღმერთის შენდობას თუ ასე არის მეკთხოვ მითხარი რომ თქვილი არის არარსებობა რატომ დადუნდი შენ ხომ მოდესღაც Unsaghelwebdi guchukni tighimils Blaugagwatsini Sheni sevs dumkhar Da gamokhedva gaqsli etsivi Imis kmaginda shenam dumilit Rom ukdavebas khapari aris Rom tradu ikcevit da qoveliwe Ak dasrundeba rogoc sizmari Tu chuengan kholod mitsa darcheba Mashinu arqobsetsis gangebas და ურახდება ვის ხედარს მოასვენებენ ასეთი მოკლე წესით მხოლოდ თვითკვლელებს მარხავენ შვიდობით ოფელი ეს ყვავილები ხარგადერგოს მშვენება შენსე მიწას ნუ დახლით დამაცადეთ ცოტა ხანს კიდევ ანდა დამმარხეთ მასთან ერთად სად რომ წავიდე ვინ არის იგი სულით უცნობი რომ შეარყია ზეცად და სვეტი Даши шисага на гуавепс мауант Эсме твитон вар принци Хамлети Шен сус хадец и сец чидам цуав Арак цодни ало цуав едреба Икит дадеки ну мичар хэлши Tumca arau arau I bunebis Mainz kirchel dila et nusham shli Kašvelet Hamlet Neopelia mi hvarda calze Dit gznobis selda martmelda I ers Da sakutarit macuer šetlevda Is hvareboda am gulsetlier Stkvira šetlevdi misi gulistvis Am greuli am skoneba Hamlet ღთვის გულისათვის სწვირა შეძლებდი სწვიდირებდი ან მის არყოფნას ვორთავდი ლოცვით ან იბრძოლებდი და თუ შეძლებდი კბილებით შეჭმა საკუთარ ხორცის ნახავდი ტკივილს სამყაროს გულში ან შუქს ტანჯვისას სად რომ გადავა თუ გინდა ცოცხლად რომ დაიმარხო არ კონდეს ეჭვი მეც შენთანა ვარ სიგიჟე ახლავს კლამის გონებას სისხლის ნათება ბრმავებს თვალებს ჩემი დაღუპვა რატომ მინატრე მითხარი მტრულად რატომ მექცევი მე ხომ ყოველთვის მიყვარდი ლაერტ მომთხოვთ რომ ჰამლეტთან მქონდეს მშვიდობა პირიქით არის
მათი შვიდობას მომგვრით თუ მე ვიზრუნებ დანიის პრინცის სიკვდილისათვის გამოიწვი არა ნამდვილ ბრძოლაში იგი ისე შმაგობას მოკლებული მიმდობი არის არ შეამოწმებს ალბათ დაშნებს ჩვენ ხელს მიუმართავთ შევცვალოთ ხალბი არაღი ნამდვილი დაშნით უფრო ადვილად რომ მოხერხდეს მისი მოსპობა გამოვიხენებ შხამს რომელსაც წავუსვამ დაშნას შესვენებისას როცა ბრძოლა შეწყდება წამით მისთვისას მიშიც გაურიოთ ძლიერი შხამს